ამასთან დაკავშირებით მოვიკითხე რა თქმა უნდა ჯანმრთელობის მდგომარეობა. მითხრეს რომ ჯანმრთელობის მდგომარეობა არის მათი დამაკმაყოფილებელი. რაც შეეხება უკანონო პატიმრობიდან გათავისუფლებას, განმიცხადეს რომ გადიან ეგრეთ წოდებულ პროცედურებს და ზუსტ დროს სავარაუდოდ გვეტყვიან მოგვიანებით. მეზობლები ნერვიულობენ მათი ჯანმრთელობის მდგომარეობაზე, იმიტომ რომ ისინი 60-65 წლის მოვიკითხე ჯანმრთელობის მდგომარეობა და მივიღე პასუხი, რომ ჯანმრთელობის მდგომარეობა არის დაკავებული, დამაკმაყოფილებელი.